ვამენ ზაი, მოგესალმებით ჩემო რთულო მაყურებლებო და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ფუტბოლ 2025-ს. მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ საქართველო ინდიაზე, მე მომზადებული მქონდა ამჯერად სხვა ფორმით. სხვა ფორმით და დავიწყოთ მეგობრებო, თქვენ კი არხის გამოწერა არ დაგაუწყდეთ და ავიდნავების დალაიქება. უი, ეს რო დამავიწყე მეგობრებო, ინტერნეტი უნდა გამეთიშა. ანუ ინტერნეტი იმიტომ უნდა გავთიშო, რომ შემჭამენ მეგობრებო ეს რეკლამები, აღარც ამგვასუნთქებენ და დავიწყოთ. პირველი კვარაცხელია. არტუნაშვილი. ო, არტუნაშვილმა საოცრება პირველივე პასის მიღმა. წავიდა. არტუნაშვილი დღეს რაღაც მოხოდილია ხო ძეცა და ყველაფერი ამჯერად გავა არტუნაშვილის მიერ წაღებული ბურთი და არა ჩაუპასა. ანუ რა გააკეთა? აუ არ უნდოდა რა თვითონ რო გაეტანა მგონი და პასი მაგიტომ მისცა. უნდა და რა კვარაცხელიას გაეტანა, მაგრამ კარგი საქციელი კი იქნა კვარაცხელიას მიღმა მეგობარს რომ მისცა რომ გაეტანა გოლი, მაგრამ არ გამოუვიდათ კვარაცხელია. აგე ეხლა მაგან ჩაუწოდა. ძალიან მეგობრულად თამაშობენ კვარაცხელია და არტუნაშვილი. მისცა უკან, წავიდა და არტყა გოლ 1-0 ინდიასთან არტუნაშვილმა ანგარიში შეცვალა. ანუ ინტერნეტი გამოვრთე და მაინც რეკლამაა. აიგიათ? მე არა. დავაი. არა, ჩაჩეხე გველესიანი, დავაი მიდი გენაცვალე. მიდი. არა, მამარდა ჯერ არ იღლის თავს. არა, მოდი ჩავაწოდოთ ყველაზე მაღალი. ოპა, კვარაცხელია მიიღო ბურთი, ორი მოატყუა, ერთ, მეორე, მესამე მოტყუება, მეოთხე, მოატყუა მეხუთე, მოატყუა მეექვსედ, მოატყუა მეშვიდედ, ერთი ერთზე მეკარის თან და მეკარემ დაახტა ბურთს. ღორიმით. აბა რა. არტუნაშვილი არ დაგაჯარიმო შენ, შეგჭირდება ყველაზე მაგრა და კვარაცხელია. მიქაუტაძე ჯერ არ იღლის თავს, ოპა, მიქაუტაძე აქტიურობს. მიქაუტაძე აქტიურობაში შემოდის და ფლანგი შეცვალა მიქაუტაძემ, თუ გამოუვიდათ. მიქაუტაძეს თავზე ირთხო და დაარტყა რომელიღაც ინდიელმა პასი მიქაუტაძეს, არა, თამაშგარე გამოვიდა. აუცილებლად მოვიგებთ. სინგი. სინჯი. რა ყველა სინჯი ქვია. ე, აბა რა, არტუნაშვილი! არტუნაშვილი ხოძია, დავაი. წავიდა, ოპა. მოატყუა. ჩახვაული და გოლ! რა ცხრიანი ჩაუსვა არტუნაშვილმა ინდია და საქართველოს შორის. ანგარიში შეცვალა 2-0, 2-0 მეგობრებო. არტუნაშვილი ხოძია. კვარაცხელია, მიქაუტაძე. შევწყვიტოთ ცოტა ხნით. არტუნაშვილი გავხადოთ კაპიტანი. რათა ძალიან კარგად თამაშობს კვარაცხელიას, ისევ გავხდი აუცილებლად და კუთხური. აი ძალიან მინდა რომ ჩაუსვა. კვარაცხელია. ლეჯენდა ეგთ ხო? არა. ვერ. დავაი! მიქაუტაძე მიდიოდა, მაგრამ არა. არ ნებდება დავითაშვილი, დავითაშვილი შეუერთდა. გმარითი. გმარითი წააქციეს. დავითაშვილი, დავითაშვილი აქტიურობს. აუ, კვარაცხელია წალე კაი მენა. საცოდაო ფეხი მოატყა. რა იყო დავითაშვილი? მგონი გამწარებულია დღეს. წავიდა. თუმცა რა წავიდა მეგობრებო? გავაპეთ. Plenty to consider based on what we've seen so far as the second half begins. წავიდა გველესიანი, გველესიანი გთხოვ, გველესიან, არა, არა, მამარდაშვილი მაინც ხოძია. რა იყოთ ბიჭო, ერთმანეთს ვაკიდავთ ქართველები და რა ხართ? ეს სად იდგა ნახე, ვირთხა ეგ. ეხსნება კვარაცხელია, კვარაცხელია, ლეჯენდარული თამაში კვარაცხელიასი. აგდო, გადაატარა. თუმცა თავისას გადაატარა, მოატყუა ერთი, მოატყუა ორი, მოატყუა სამი, მოატყუა. მეთქი მოტყდა ფეხი და ეგ არის. აი არ ვიცოდი მეგობრებო. მეთქი მოტყდა მეთქი ფეხი მოწინააღმდეგეს და მე მეგონა ფეხში ხვდებოდა ეგევე, აი არ ვიცი ჩემ ეკრანს არ დაემართა. იმენა ფეხში ხვდებოდა ბურთი მთელი უდარი, მაგრამ არა უშავს. Keeping possession nicely. ქოჩორაშვილი არა, მაგრამ არა უშავს კვარაცხელია. ანგარიშის შეცვალა 3-0. წავიდა ლოჩაშვილი. ფლანგი შეცვალეთ ბიჭო, რა იყო სულ ამ ფლანგზე რო გადიხართ. ოპა, რა მაგარი თამაში. და აბა რა, დირკებით, დირკა, იმენად ირკა გოლი. მოიცეთ მეგობრებო, ხელი იყო მეგობრებო პენალტი. ეხა არ იყო ხელი? არა, ხელი იყო მეგობრებო. ხელი იყო და არ დანიშნეს პენალტი იმენა, მაგრამ მაინც გოლი იყო. ვინ გაიტანა, არ ვერ დავინახე, მაგრამ კვარაცხელია იქნებოდა ბიჭო. ე, რამის გაგიტანეს მამარ? გენაცვალე. დაბლოკა. წავიდა კვარაცხელია მთელი სისებდობა ატყუებს. ატყუებს, გადაატარა! არა, ვერა, ვერა, გადაატარა, გადაატარა. დავითაშვილი პატივისცემს კვარაცხელიას თამაში. ეხლაც კვარაცხელია, ოპა, გენაცვალე კვარა. რას მატაობს ბიჭო, ნახე რა ფინტები. არა. დაამატა არტუნაშვილმა და გოლ! არტუნაშვილი ხოძა. Nice defense. აბა რა, რა იცათ? Position at the back post. ფლანგი შეიცვალა. Long pass. ე. ქოჩორაშვილი, გენაცვალე ქოჩორაშვილო. Full marks for the აუხესად ვითამაშებით მეგობრებო. To win this. იმენა ის ვიდეო არ გადამიღია მეგობრებო. აი გოლ მიქაუტაძემ გაიტანა, ის ვიდეოც არ გადამიღია მეგობრებო. ისე ვითამაშე. 7 წითელბარათიანი მოთამაშე მყავდა მეგობრებო ლივერპულის ჯგუფიდან. 5 წითელი ყავდა და 6 ყვითელბარათიანი. არ ვიცი. Forward long pass. დავაი, წავიდა, კვარაცხელია თავის თავზე იღებს. Beautiful footwork. Strikes it in the box. Well-timed tackle. არა, დავითაშვილმა ცუდად ითამაშა აქ შემდგომ. მეგობრებო, დღეს ჩვენ ამით დავასრულეთ შეხვედრა. ვითამაშეთ ინდია საქართველოზე 5-0 დავუმთავრეთ. და კიდევ რა ფეხბურთელით, რა რა გუნდით ვითამაშო რა ქვეყნელით დაწერეთ კომენტარებში. თქვენ კი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ვიდეოების დალაიქება. ნახვამდის.